მოგესალმები, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ორქიდეუმანებოდა არა მხოლოდ, არხის სტუმრებო, არხის გამომწერებო, ეს არის ორქიდეუმანია YouTube-ზე. Და როგორც ხედავთ, საკმაოდ დამაინტრიგებელი კადრია ეხლა, რადგან ზუსტად ამ მასალით ვაპირებ იმ პატარა სამუშაოების შესრულებას, რომელიც მინდა იყოს თქვენთვის საინტერესო და საკმაოდ პრაქტიკული დანიშნულების მქონე. მაშასე, ჩემო მეგობრებო, ვიწყებთ. Სცენარების ზომით, ფორმით, შეფერილობით და მოთხოვნით პირობების მიმართ აბსოლუტურად განსხვავებულები არიან ხოლმე, მათგან გამოიყოფა ზოგიერთი ისეთი, რომლებთაც ძალიან უხდება სიმაღლეებზე და თაროებზე განთავსება და მათ შორის ამპელურ სცენარებს. და ისე ხდება, რომ ხდება ხოლმე, რომ უკვე აღარ არის ადგილი და სათავსოები, რომ განვათავსოთ ჩვენთვის სასურველი მცენარეები და იზღა დაგვჩენია ავითვისოთ უკვე კედლები და დღევანდელი ვიდეო, ეგრეთ წოდებული მცირე მასტერკლასი განკუთვნილია იმისათვის, რომ თქვენთან ერთად დავამზადო ქოთნის ჩამოსაკიდი და ზუსტად ამიტომ დავიწყე ეს ვიდეო ასეთი უჩვეულო კადრით. Და ვიდრე შეუდგებოდეთ ჩვენ საქმიანობას, თხოვნა, არ დაგავიწყდეთ ამ არხის გამოწერა, ქვედა მარჯვენა კუთხეში დააკვირდით რაფერია სიტყვა subscribe, თუ წითელი, ესე იგი ჩვენ ჯერ კიდევ არ მეგობრობ და ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ მხოლოდ ერთხელ საკმარისია დაჭერა და აუცილებლად ესტუმრად ერთადერთ სრულ მუდამ განახლებად ქართულენოვან საიტს ყვავილები ჯი, რადგან იქ ძალიან ბევრ საინტერესო და სასარგებლო ინფორმაციას წააწყდებით. ქოთნის საკიდები შეიძლება იყოს სხვადასხვანაირი, სხვადასხვა მასალის და სხვადასხვა სირთულის. დღეს მე მინდა თქვენ მარტივი ვარიანტი შემოგთავაზოთ, ნახოთ რა გამოგვივა და შემდეგ შეიძლება გავაკეთო შემდეგი ვიდეო ცოტა უფრო რთული ვარიანტით, ცოტა უფრო განსხვავებული მასალით. და პირველი რაც აუცილებელია იმისათვის, რომ ჩვენ დავიწყოთ ქოთნის ჩამოსაკიდის ქსოვა, ესე რომ ვთქვათ, გვჭირდება ძაფი, თოკი უფრო სწორად. თოკი შეიძლება იყოს სხვადასხვა ფერის, უმეტეს შემთხვევაში ვიყენებთ ხოლმე კაპრონის და არც თუ ისე მსხვილი, ეს მაგალითად არის 4 მმ და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ უნდა იყოს მყარი. რამდენი დაგვჭირდება თოკი? ამ ვარიანტისათვის ვთვლი, რომ მაქსიმუმ დაგვჭირდება 10 მეტრი, უფრო სწორად მე მინდა გამოვიყენო 8 მეტრი თოკი. აქ ამ შეფუთვაში არის 30, არ გვჭირდება 30, ანუ დავამახსოვროთ 8-დან 10 მეტრამდე შეგვიძლია გამოვიყენოთ თოკი. ეს თოკი. Ну, რა თქმა უნდა, მაკრატელი, მაკრატის გარეშე არაფერი არ გამოვა და საზომი იმისათვის, რომ ჩვენ შეძლების დაგვარად დავიცვათ ზუსტი ზომები. შემდეგ, მეგობრებო, შეგვიძლია რაღაც აქსესუარებიც კი გამოვიყენოთ. თქვენთან ერთად ახლა იმ შევეცდები, რომ გავაკეთო. აქ არის რაღაც ძველი ჩანთის აქსესუარები და სხვადასხვა მოსართავი საშუალებები. ამად გარეშე, რა თქმა უნდა, შესაძლებელია მოქსოვა, მაგრამ პერიოდულად შევეცდები, რომ ჩავრთო ხოლმე, რომ უფრო ლამაზი და ესთეტიურად გამართლებული იყოს ჩვენი დეკორატიული მასალა. როგორც თქვი, ეს არის მარტივი ვარიანტი, განსაკუთრებულ უნარებს არ მოითხოვს და განკუთვნილია პატარა ქოთნის ჩამოსაკიდად. ეს იქნება პირველი და ორი ზომა ქოთანი. მაშასე, მეგობრებო, თქვენთან ერთად ახლა მე ვიწყებ ქოთნის ჩამოსაკიდის გაკეთებას და პირველი რაც უნდა გავაკეთო, უნდა ავიღო ეს ძაფი, თოკი უფრო სწორად და დავანაწევრო. ამისათვის რას ვაკეთებ? მე ვთქვი, რომ დამჭირდება 8 მეტრი. უფრო სწორად, ახლა თქვენთან ერთად გავზომავ ამ ზონრებს და გეტყვით, როგორ ჯობია, რომ ეს ყველაფერი დაიჭრას. ან 1 2 3 4 5 6 7 8
8 მეტრიანი თოკი გაუჭრელი და იმისათვის რომ თანაბარი ზომა იყოს რას გავაკეთებ. Შეხედეთ. Ბოლოები დავატონ ერთმანეთს. Გაუთანაბრე. Ეს არის ერთი ბოლო. Da esaris meore bolo. Ai es. Shekhedet, erti bolo aris eseti, gaçreli da marguzhi, kholo meore bolo aris kholod marguzheki. Ano 8 metrian toks. Ekhla vtsdilob rom iseti manipulyatsia gavaketo rom 8 tanabari zonari miviqo. Ano 2 bolo maqs ekhla. Შეხედეთ, ერთგან არის 2 განაწევრებული და 2 მარყუჟი, 3 მარყუჟი უკაცრავად და მეორე მხარეს არის მხოლოდ მარყუჟები. აი ესეთი. დავიმახსოვროთ ესეთი რაღაც. ეს არის მხოლოდ მარყუჟები. მოკლედ მეგობრებო, აი ეს ბოლო ნაწილი ჩვენთვის იქნება უკვე ჩამოსაკიდი. აი აქ შეიძლება გავაკეთოთ. Марқужи имисатис რო ჩამოგიდოთ. Марқужები სხვადასხვანაირად კეთდება. ყველაზე მარტივი არის უბრალოდ ავიღოთ და გავნასკოთ. აი ასე. მაგრამ მე ვთქვი რომ რაღაც გარკვეულ აქსესუარებს გამოვიყენებთ და გამოვიყენებ აი ამას, ეს არის ჩანთის ძველი საკიდი, ამიტომ უფრო ლამაზი რომ იყოს, რას გავაკეთებ? ამას გავუყრი. აი აქ. შეხედეთ და გამოვაწვრი. ყველა თოკი უნდა გამოწვრის. საკიდი ეს რკინა მეტალის ნივთი შეიძლება იყოს მრგვალი, ოვალური, ჩემ შემთხვევაში ახლა ოვალური გამოდგა და აი ესეთი საკიდი გამომივიდა. ამ ყველაფერს გავასწორებ და იქნება ლამაზი. შეხედეთ როგორი ლამაზი გამოვიდა, აი ესეთი ლამაზი საკიდი. ესე იგი, მეგობრებო, რეალურად რა გვაქვს? გვაქვს დასაწყისი 1 2 3 4 5 6 7 8 თანაბარი ზომის თოკი და ბოლო. ბოლოები არის ზოგი მარყუჟით, ზოგი დაბოლოება. Ну მივაქცეთ ყურადღებას, რამდენად თანაბარი ბოლოებია და ჩვენი ამოცანა არის ყველა მარყუჟი გავჭრათ შუაზე. Erti, ori, sami, otkhi, khuti, eksi, shvidi, rva. Ui, chamosakidi. Gavchimot maksimalurat, ro tsapi kargat dachdes. Da rva tanabari toki. Mogot chemo megobrebo, chveni sakmenoba daiqo da შემდეგი ეტაპი არის ის, თუ რა სიგრძეზე გვინდა ჩვენ დავკიდოთ ჩვენი ქოთანი. სხვადასხვა, ყველაფერი გემოვნებაზეა დამოკიდებული და სხვადასხვა სიგრძე შეიძლება ავიღოთ. თქვენთან ერთად მიავიღებ. მოდი ავიღებ 30 სანტიმეტრს. აი ესე. დავამაგრებ, რომ კარგად ავიღო ხოლმე ზომა. ანუ ქოთანი დაკიდებული იქნება 30 სანტიმეტრზე. Da am sazoms viqenib, imito rom stabilurat sheizleba ise davdo. Tkven shegizlet gamoiqenot lentis an sakhazavis sulertia. Mtavaria gadaqvitot ra simaghleze gindat rom kotani daikidos da shemdeg uke kondet khelt gamzadebuli rom advilat daiqirot tsori sigrdzeebi da proportsieebi. Anu chven gadaqvitat rom iqos 30 santimetre daqidebuli ai es lamazi titeli kotani. Shemdeg ვიღებთ ორ ბოლოს თოქს
გავზომოთ 30 და გავაკეთოთ მარგუში. ჩვეულებრივი, ვიცდები ხელახლა გავაკეთო ცოტა ნელი ტემპით. 30 ჩვეულებრივი მარგუში. Სულ უნდა გავაკეთოთ 4 ასეთი მარგუში. 4 თანაბარი სიგრძის და სიგრძე ვთქვით რომ იქნება 30 მარგუში. Თუ გადავწყვიტავთ რომ იყოს ახლა ცოტა გრძელი გამომივიდა, ამიტომ დავამოკლებ. Თუ გადავწყვიტავთ რომ იყოს გრძელი, დავაგრძელებ. Თუ გადავწყვიტავთ იყოს მოკლე, დავამოკლებ. Რა კი ჩვენ დათქმა გავაკეთეთ რომ 30 იყოს, ამიტომ აი ასე 30. Ანუ 4 მარგუში. მარყუჟები გაკეთებულია, შემდეგი არის მომდევნო მარყუჟების გაკეთება, მაგრამ ამჯერად გვჭირდება უფრო მოკლე სიგრძის და ავიღოთ 10 სანტიმეტრი. Შეიძლება იყოს 10, 15, 8, 5 თქვენ გადაწყვეტთ, მე ვთვლი რომ ოპტიმალური ამ ზომის ქოთნებისთვის არის 10 სანტიმეტრი. Როგორ ვიქცევით? დავალაგოთ ასე, ერთმანეთის მიყოლებით ეს ჩვენი მარყუჟები და ვღებულობთ ორ მეზობელ თოქს. გადავზომოთ 10 სანტიმეტრი და ასე მეზობლები თოკებისაგან ისევ უნდა შევკრათ მარყუჟები.